ეხლა ის მალე თამაზ დაბადების. ფოტო გამოგვენალებზე რა. მივა ბოჭო. ვერ მიჭიქა. რა ქვია? ვერ მიხარ, შენ? აი დაჩი ხო? დაჩი, დაჩი, ეს შენ. შენ. მოერევი? როგორც მეტი, აი მოდი. კაი, ეს მე. ეხა რა გვაქვს? ეხა უნდა ვიქეიბოთ, ხო? შინაგან საქმეთა სამინისტროს 14 თანამშრომელი დაიღუპა აგვისტოს ომში. ეს ჩვენი ტრაგედია იყო, ჩვენი ქვეყნის ტრაგედია იყო, რა თქმა უნდა, ომი. და ეს ადამიანები, რომლებიც ომში დაიღუპნენ, ისინი არიან გმირები, ჩვენი ქვეყნის გმირები და ჩვენთვის სამაგალითო, მაგალითს მომცემი გმირობის, ვაჟკაცობის და სამშობლოს სიყვარულის. ჩემი სურვილი იყო, რომ მათ შვილებს შევხვედროდი და გარკვეული თანაგრძნობა გამომეხატა. კიდევ ერთხელ ვულსამძივრებ მათ ოჯახებს, მაგრამ მე მინდა მათ ვუთხრა, რომ მათ ყავთ გმირი, მათ ყავდათ გმირი მამები, გმირი მეუღლეები და გმირი შვილები. დიდი მადლობა მინდა უთხრა შინაგან საქმეთა მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს, რომელმაც დღეს ძალიან დიდი დღე მოუწყო პატარებს, აჩუქა და ყოველთვის იგრძნობა სამინისტროს მხრიდან ომში გარდაცვლილი ოჯახის წევრების მიმართ ყურადღება და თანადგომა. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიყვარს რომ საჩუქრებს ჩუქნიან, თამაშობ ხოლმე. სოფელშიც მაქვს ერთი ველოსიპედი და აქაც. ასე რომ ბევრი საჩუქრები უნდა გაჩუქოთ, ხო? ხო. მადლობა საჩუქრებისთვის, რომ მაჩუქეთ. ბევრი საჩუქრები.